რუსთავში ტარდება კალიგრაფიის კონკურსის შეჯამება გარკვეულად და 60 ბავშვი, წარჩინებული, წარმატებული ბავშვი ჩვენგან იღებს მადლიერებას და გარკვეულ ცირედ სიმბოლურ საჩუქრებს. მე მინდა ყველას ძალიან დიდი წარმატება უსურვო, იმიტომ რომ ქართული ენის მომთხილება, შენახვა, მოფერება მით უფრო ამასაკიდან და ამ შემართებით არის ძალიან მისაბაძი მაგალითი ყველასთვის და მე ვისურვებ ჩვენი ქვემო ქართლის ეს კარგი თაოსნობა მთლიანად ქვეყნის მასშტაბში გადაიზარდოს. ქვემო ქართლელები ყველა საგანმანათლებლო შემეცნებით პროექტებში, მათ შორის სატელევიზიოში, განსაკუთრებულად წარმატებულები არიან. აქ მათი დამსახურებაც არის პედაგოგების დამსახურება, არის სწავლების დონის, მიდგომების დამსახურება, რაც ყველაფერი დადებითად აისახება საბოლოო შედეგზე. ყველას ძალიან დიდი წარმატება მინდა უსურვო, ვინც ძალიან დიდ საქვეყნო საქმეს ხელს უწყობს.